მას შემდეგ რაც ჯერ ფორმულას, შემდეგ კი უკვე ტემებიროლისა და მთავარი ჟურნალისტებს დაუწესა სანქციები, შალვა პაპუაშვილის უცხოთა ხსნისი გამოჩნდა პარლამენტში და ჩვენ ამ თემაზე მისთვის კითხვების ასმის შესაძლებლობა მოგვეცა, თუმცა პასუხად მოვისმინეთ იგივე განმარტება, რასაც პაპუაშვილისგან მისმედით მანამდეც, რომ ამ შემთხვევაში ჟურნალისტების დაჯარიმების საფუძველი არის არა მათ მიერ დასმული კითხვების შინაარსი, არამედ ის, რომ ეს ჟურნალისტები კითხვებს ამენ იმის მიუხედავად, რომ რესპონდენტებს არ აქვს სურვილი ამ კითხვებს უპასუხონ. ასეთია წესი, რომელიც შალვა პაპუაშვილმა მოიფიქრა და 1 მარტიდან სწორედ ეს წესები ამოქმედა პარლამენტში და ამ წესის შესაბამისად ჟურნალისტი ვალდებულია შეწყვიტოს ინტერვიუ მაშინვე, როგორც კი ამას რესპონდენტი მოისურვებს. სწორედ ამ წესის პრობლემურობაზე მიუთითებენ პაპუაშვილს არასამთავრობო ორგანიზაციების და რაც მთავარია მედია საშუალებების წარმომადგენლების, თუმცა პარლამენტის თავმჯდომარის პოზიცია არ იცვლება და ის ამბობს, რომ არ გაუქმდება არც მის მიერ გამოცემული აქტი მთლიანად და არც მისი რომელიმე ცალკეული ნაწილი. არაფრის შეშა კითხვა შინაარსი, საუბარი იმაზე, რომ არ შეიძლება რესპონდენტების დევნა. იმ შემთხვევაში თუ კი რესპონდენტს არ სურს ინტერვიუ, ეს ინტერვიუ უნდა შეწყდეს. აქ კიდევ ერთხელ ჩვენ პარლამენტი არის საჯარო სივრცე, ეს არის დაწესებულება, დაწესებულებაში მუშაობენ აპარატის თანამშრომლები, აქ მოდიან სტუმრები, პარლამენტის წევრები, მათთვის საჭირო არის არსებობდეს შესაბამისი სათანადო. დევნას რას ეძახით? აი ეს რო აგვიხსნა დევნა რატო? მე მოგიწოდებთ ერთ რამეს, მე ვხედავ რომ არის ერთი პრობლემა. მიუხედავთ იმისა, მე პირადად ყველა ჟურნალისტი აგიხსნით ეს წესები. იყო არის მაჩეში საჯომერთა ეს რამე მოგიწოდეთ. გამოყავით 2 წუთი, აიღეთ ეს წესები და წაიკითხეთ. უბრალოდ წაიკითხეთ, ცოტა შრომა გაძიეთ და წაიკითხეთ წესები. და როდესაც რესპონდენტს არ აქვს სურვილი რომ ჩაეწეროს ინტერვიუში, უნდა ვცეთ პატივი ამ სურვილს. ან თქვენ ვერ გყვებით საკითხში და მოდით იქნებ შეეშვათ. პარლამენტის თავმჯდომარის გადაწყვეტილებით აკრედიტაცია შეუჩერდა სოფო გოზალიშვილს, რომელიც შაბათის ფორმულა ჟურნალისტი, ასევე აკრედიტაცია ერთი თვის ვადით შეუჩერეს რუსუდან დუბაძეს, რომელიც წარმოადგენს ტემპირულს და თათია წოწონავას, რომელიც არის მთავარი არხის ჟურნალისტი. მათ ერთი თვის განმავლობაში არ მიეცემათ შესაძლებლობა, რომ იმუშაოს საკანონმდებლო ორგანოში და მათთვის საინტერესო შეკითხვები დაუსვან რესპონდენტებს, ოცნების დეპუტატებსაც მათ შორის, და როგორც შალვა პაპუაშვილისგან დღეს მოვისმინეთ, ის არ გეგმავს ამ წესის შეცვლას და საკუთარი გამოცემული აქტის გაუქმებას.